მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები ტაროსგან, ინფორმაციები, ყოველდღიური, ყოველწლიური. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს დღეს თქვენთვის. კონტის გაიშობა ოშო ცენტარო. ასეთ თემაზე. ვისთან ურთიერთობთ? ეს ადამიანი ენერგოდონორია თუ ენერგოვამპირი თქვენთან მიმართებაში? ნახოთ აბა. ეს ადამიანი ენერგოდონორია თუ ენერგოვამპირი თქვენთან მიმართებაში? ვისთანაც თქვენ ურთიერთობთ? ნახოთ აბა. ამას თქვენ ისედაც მიხვდებით, თუ ადამიანთან, ვისთანაც თქვენ ურთიერთობთ, გართმევთ ენერგიას და თქვენ ამას გრძნობთ დაღლილობით, დეპრესიით, გამუდმებული სტრესებით, მაშინ ეს არის ენერგოვამპირი. ხოლო თუ თქვენთან, თუ ადამიანთან ურთიერთობა თქვენ გავსებთ ენერგიით, ხალისით, გაბედნიერებთ, მაშინ ეს არის ენერგოდონორი თქვენთვის. მოდით ნახოთ აბა, რამდენად ენერგოდონორი ან რამდენად ენერგოვამპირია ის ადამიანი, ვისთანაც თქვენ ურთიერთობთ. აბა ნახოთ. პირველი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, ვინც თქვენ ახლა მიყურებთ. მომისმინეთ და ნახოთ აბა, რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ოშო ცენტაროს პირველი ვარიანტისთვის. ვისთანაც ურთიერთობთ, ენერგოდონორია თუ ენერგოვამპირი? ნახოთ, როგორ გამოჩნდება აბა. პირველი ვარიანტი. ადამიანი, ვისთანაც ურთიერთობთ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ოშო ცენტარო? ეს არის კარმული ურთიერთობა. ეს არის კარმული ურთიერთობა და ეს არის ენერგოვამპირი. ეს არის ენერგოვამპირი, ეს არის კარმული ურთიერთობა, ჩემო კარგო, და ნახეთ, აი ნახეთ, ეს ერთი. ეს მეორე. მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ აი ამ ადამიანის წალობით, ასე ვთქვათ, დახმარებით კარგავთ ენერგიას, მაგრამ ეს ამავე დროს არის თქვენთვის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გამოცდა. თქვენ ამ ურთიერთობით გაგისუფთავდებათ ბიოველი, ენერგეტიკული არხები, აი ამ სულიერი ტკივილით, რასაც თქვენ განიცდით ამ ადამიანთან ურთიერთობაში. ეს არის ტიპური ენერგოვამპირი. და აი ნახეთ, თქვენი ბიოველის გასუფთავება ჩანს ამ ურთიერთობის დასრულების მერე. ნახოთ აბა, ამ ურთიერთობის გაგრძელებას რა პერსპექტივა აქვს. ამ ურთიერთობის გაგრძელებისთვის საჭიროა ერთი ფაზლი, რომელსაც ქვია ბედნიერება, მაგრამ აი ეს ფაზლი არ ჩანს. თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ დაბრძენებული და კარგ გამოცდილება მიღებული. როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა თქვენთვის ტაროს? თქვენ პირადად, თქვენ აი რაღაცნაირად იცით რა არის, ინტენსიურად გიზიდავდათ აი ეს ურთიერთობა. გიზიდავდათ გველს თავისი მახშობელა, მახშობელამ გველს თავისი მახშობელა გველი ურჩევნიაო, თუ როგორც არის, ხო მიხვდით ახლა, თავისი მახშობელა ურჩევნიაო. აი რაღაც აი ეს ურთიერთობა რაღაც ცოტა მაგას გავს. მართალია გრძნობდით თქვენ მასთან აი ესეთნაირად ემოციურად დათკუნულად თავს და გამუდმებულად სულ ნერვიულობაში და ემოციებში, მაგრამ მაინც მასთან გირჩევნიათ ყოფნა. აი ასეთნაირად ჩანს. მოდით ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებას ანელებს ძალიან, ძალიან, ძალიან. და ამავე დროს მისთვის ეს ურთიერთობა არის რაღაცა გართობა, ერთგვარი გართობა და აი ამ გართობაში გადის ძვირფასი წუთები, ძვირფასი თვეები.
და ძვირფასი დღეები. ეს ადამიანი არ ფიქრობს თქვენთან სერიოზულ ურთიერთობაზე, არ ფიქრობს, აი ნახეთ, აი ამ ურთიერთობის პირველი ვარიანტისთვის გამოჩნდა ამ ურთიერთობის დასასრული და თქვენი გამოფხიზლება. გამოფხიზლება, რომ თვალები აგეხილებათ და დაინახავთ, ვისთან გაქვთ საქმე, საით მიექანებით, მასთან ერთად. მასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ის გზა, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ, არ არის ეს თქვენი გზა. აბა სადმე გიყვანთ ის გზა, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? ეს არის რაღაცნაირად, აი არ არის სწორი, არ არის თქვენი ეს პიროვნება. ამ პიროვნებაში იმალება რაღაც ისეთი ნეგატიური, ისეთი უარყოფითი ენერგიები, ისე სუსტია, სუსტი პიროვნება, მაგრამ თავს ავლენს თავისი აგრესიით, იცით? აგრესიული პიროვნება, ვითომ აი ამითი ფარავს ის თავის სისუსტეს, თორე ისე სუსტია ეს ადამიანი. სუსტი რომ არ იყოს, ეს თქვენთან არ იქნებოდა სამყარომ ასე დაგაწყვილად. მოგივლინათ სუსტი პიროვნება, აგრესიული, ემოციური და ის თქვენგან იღებდა ენერგიას, იკვებებოდა ამ ენერგიით. სამაგიეროდ თქვენ გრძნობდით სისუსტეს, დათკუნულობას, დეპრესიას, ის კი იკვებებოდა თქვენი ენერგიებით. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამ ენერგიებს, რასაც თქვენ გართმევდათ, ის უკეთესი ხდებოდა. არა. როცა პოზიტიურ ენერგიას ართმევ ადამიანს, როცა ენერგოვამპირის პოზიციიდან გესმით, ენერგოვამპირის პოზიციიდან, ეს ენერგიები ამ ენერგოვამპირს ხმარდება ისე, როგორც ეს პიროვნება თვითონ ისე იყენებს ამ ენერგიებს. ეს ენერგიები თქვენთვის კარგი იყო, მაგრამ ამ პიროვნებასთან მიმართებაში გარდაიქმნება იმ ენერგიად, რა ენერგიათაც გარდაქმნის ეს პიროვნება. მიხვდით ხო, რისი თქმა მინდა? ხო, ესე იგი, აქ ჩანს ამ ეს პიროვნება ტიპური ენერგოვამპირი, ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენ დააღწიოთ თავი ამ პიროვნებას. მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. ვისთან ურთიერთობთ, ენერგოდონორია თუ ენერგოვამპირი? როცა ჩვენ ენერგიებს ვაგზავნით ადამიანისკენ, ხო? ჩვენი ფიქრებით, ჩვენი საქციელით, ჩვენი ქმედებებით, ჩვენი სიყვარულით. ჩვენ ვაგზავნით ამას ჩვენი სულით და გულით, სუფთა ენერგიებს, მაგრამ აი როგორ მოხმარდება მას ეს ჩვენი ენერგია, ეს უკვე სამყარო მიცის მარტო. ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენს უნივერსალურ ენერგიებს. ეს არის ღვთის მადლი, რომელიც ყოველწამირად გადმოედინება ჩვენზე. მეორე ვარიანტი ვნახოთ, აბა ვისთან ურთიერთობთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? აქაც ჩანს ტიპიური ენერგოვამპირი. Ну, ესე იგი, ნახეთ, ენერგოვამპირების ცვენა, საერთოდ ზოგადად სამყაროში. ცვენა. თქვენი ენერგიებით იკვებება ეს ადამიანი, თქვენი ენერგიებით და პირდაპირ, აი ნახეთ, მისი სუსტი ხასიათი, მისი სუსტი მენტალური მდგომარეობა ჩამოდის აი აქ ღვთის მადლი, რომელიც ვერ მშვალავს ბოლომდე არ ჩადის, გესმით? და რაღაც სადღაც იჭედება ეს ენერგეტიკა და ეს ამ ადამიანს ჭირდება თქვენი ენერგია. ამიტომ მოიშორეთ ხალხო, ენერგოვამპირები, მოიშორეთ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენი გრძნობები, თქვენ იცით, რომ ეს ენერგოვამპირია, უფრო სწორად ენერგოვამპირის სახით არ განიხილავთ ეხლა ამ პიროვნებას. უბრალოდ რაღაც არ აქვს, არ უჭირავს ისეთი ადგილი, თქვენთვის სასარგებლო ადგილი არ უჭირავს ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში. აი ამას კი გრძნობთ, აი ნახეთ, გრძნობთ ამას, ჩემოკარგო, და თქვენ აპირებთ ამ პიროვნების წარსულში გაგზავნა, შეიძლება უკვე გაგზავნილი წყავს წარსულში. თქვენ ხართ ნამდვილი სამყაროს შვილი, სამყაროსთან დაახლოებული და თქვენ არ გამოგეპარებათ ეს სიტუაცია. ვინც არის სამყაროსთან დაახლოებული, ვინც ლოცულობს ხშირად, ვინც მედიტირებს, მედიტაციას ატარებს, ის ადამიანები არიან სამყაროსთან დაახლოებულები. ამ ადამიანებს აქვთ მესამე თვალი, განსაკუთრებულად განვითარებული, ფარველი ანგელოზი, ინტუიცია და ასე შემდეგ.
ამიტომ ილოცეთ ჩემოკარგებო სამყაროსთან ახლოს დადექით. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ გეუბნებათ თქვენი მფარველი ანგელოზი, რომ წამოდით ჩემკენ. აი სხვადასხვის აი ნახეთ თქვენ ჩახართ აქ, თქვენ ჩახართ და თქვენ მიყვებით თქვენს ანგელოზს. თქვენ გესმით მისი ხმა, თქვენი ინტუიციის ხმა გესმით და ამას აი ამ ენერგო ვამპირისგან, ეგრეთ წოდებული ენერგო ვამპირისგან თქვენ გაინთავისუფლებთ თავს, ჩემო კარგო. აბა ვნახოთ როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა, როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა ბოშოძენ ტაროს. არა და არა. აი ნახეთ. მიმართულებას იყო პერიოდი, რომ მიმართულებას გაძლევდათ ეს პიროვნება და თავის ჭკუაზე გატარებდათ. ამ ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ. არა და არა. ეს ურთიერთობა პირიქით შეანელებს თქვენს ცხოვრებას. შეგიჭამთ ძვირფას წუთებს, ძვირფას დღეებს. და ვნახოთ, აბა მოკლეთ ისე თქვენი თქვენი მომავალი, აი რაღაც 6 თვე მაგალითად თქვენი მომავალი. აი ნახეთ. თქვენი მომავალი ხედავს აი ასეთნაირად გამონათება თქვენ ცხოვრებაში. აი ეს რაღაცა სიბნელე რაც ჩანდა აქ, ეს ყველაფერი უნდა გაიწმინდოს, გაგზავნოთ წარსულში და თქვენ ცხოვრებაში უნდა დაიყენოთ სინათლე. გესმით? აი ესეთი როგორც თქვენ სულს შეფერის. ეს არის თქვენი მოწოდება. მოდით მესამე ვარიანტისთვისაც გავშლი, იმიტომ რომ მოკლე გამოვიდა ვიდეო. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის ვისთან ურთიერთობთ? ენერგო ვამპირია თუ ენერგო დონორი ეს ადამიანი თქვენთვის? აბა ვნახოთ, ვისთანაც თქვენ ურთიერთობთ. ურთიერთობა არც ისე მსუბუქია, არც ისე მძიმე არ არის, უფრო სწორად აქ თქვენ აკონტროლებთ სიტუაციას. მაგრამ მე რაც არ მომწონს ერთადერთი თქვენში, ეს არის წარსულზე ჩაბღაუჭება. რაღაცა წარსულის ფიქრებით მოდიხართ თქვენ. უნდა განთავისუფლდეთ პირველ რიგში აი ამ თქვენი თავის ენერგო ვამპირი, ისევ თქვენ თვითონ ხართ. თქვენ იჭამთ თქვენ თვითონ თქვენს თავს, თქვენი ფიქრებით. აი ამ სევდით, ამ დეპრესიით და რაღაც სულ კონცენტრირებას ახდენთ აი რაღაც იმ ცუდ მოგონებებზე. გესმით? ეს არის თვით ენერგო ვამპირიზმი. თქვენ უნდა შეიცვალოთ აი ეს მიდგომა, თქვენი ხასიათები, უნდა მოახდინოთ გადაფასება ბევრი რამის, გაუშვათ წარსულში. თუ თქვათ რამე არ გაკმაყოფილებთ თქვენი წარსულიდან, აპატიეთ თქვენს თავს და გაუშვით თქვენგან, ხო? წარსულში გაუშვით, წარსულს ჩააბარეთ. მოდით აბა ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე. თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე აი ესეთი ნიღაბმორგებულია. და აბა ვნახოთ, თქვენ თუ ამჩნევთ ამას. კი ბატონო, მშვენივრად კარგად ამჩნევთ, თქვენი შეუმჩნეველის არ არის. და მშვენივრად კარგად ახერხებთ სიტუაციის გაკონტროლებას. აბა ვნახოთ, რამდენად ხედავთ თქვენ უშოცენტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას. აბა ვნახოთ. იცით რა არის? აი თქვენი სიმწიფე, თქვენი სულიერი სიმწიფე ჩანს აქ და წარსული, უკვე წარსულზე საუბრობთ აი აქ. აბა ნახოთ, მოკლედ თქვენი მომავალი როგორი ჩანს, აი თქვენი მომავალი. მოთმინებით მიაღწევთ ყველაფერს კარგს, ჩემო კარგო. მართალია რაღაცა პერიოდი თქვენ გაგივლიათ თვლემარე პოზიციაში, მთვლემარე პოზიციაში, ანუ როი თქვენ ვერ ატყობდით, ვერ ამჩნევდით რაღაც რაღაცებს, მაგრამ ეხლა თქვენ უკვე სხვა ხართ, აღარ ხართ ის რაღაც გამოცდილებამ შეგძინათ რაღაცა სიბრძნე. აი ნახეთ, ეხლა უკვე მიყვებით თქვენს ანგელოს, თქვენს ფარველ ანგელოს და ყურს უგდებთ თქვენს ინტუიციას და თქვენს შინაგან ხმას. აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ენერგო ვამპირ ადამიანებზე და ენერგო დონორ ადამიანებზე, რომლებიც შეიძლება იყვნენ თქვენთან, თქვენს სიახლოვეს. სამივე ვარიანტში ამოვიდა ენერგო ვამპირი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში და მესამე ვარიანტში კი თვით ენერგო ვამპირიზმი ამოვიდა თქვენ თვითონ ამოხვედით როგორც ენერგო ვამპირი.
აი ესეთი იყო ოშოძენ ტაროს ინფორმაცია. გაიშალა ტარო სამ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ და თქვენსავე შეკითხვებზე, შეკითხვების საფუძველზე გავშალოთ ტარო და მიიღეთ ამ შეკითხვებზე პასუხები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.